საღამო მშვიდობისა, ეს არის გადაცემა მხოლოდ ლელასთან. Გადაცემის გენერალური სპონსორი გახვალთ ავერსი და ასევე ჩემი გადაცემის მასპინძელი სარემონტო დიზაინერული მასალების შოურუმი ვენეტო დიზაინი. Სანამ გადაცემას დავიწყებ, მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ჩემს ერთგულ მაყურებელს. Ამდენი სეზონია უკვე მომყვება ერთგულად, გულშემატკივრობს. Magram, ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ესეთი ჩართული და აქტიური ჩემი მაყურებელი აქამდე არასდროს არ მახსოვს. Და აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ დავრწმუნდი, რომ ამ სეზონის ხაზი ძალიან საინტერესოა. Ყველა თაობისთვის, იმიტომ რომ უფრო ადვილად ვიგებთ თაობებს შორის მსგავსებას, განსხვავებებს და რაც ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო და თან განსაკუთრებით იმიტომ, რომ ამ ყველაფერზე გვყვებიან პოპულარული ადამიანები. Და დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმრები არიან და მე მირჩევნია, რომ ესე წარმოადგინო, იმიტომ რომ ის დღეს უფრო პოპულარულია ვისე ვიდრე მისი მშვენიერი დედა ლიტუკა თავაძე და მარინა კანი. Მოგესალმებით. როგორ ხართ? Კარგად, წინვალეთ. Ძალიან მიხარია. Ძალიან დიდი მადლობა, რომ მომძანით ჩემთან გადაცემაში და პირველი შეკითხვა მაქვს ლიტუკასთან. Მე ვიცი, რომ ეხლა ოდნავ ნერვიულობ ალბათ, თან მარიამმა მითხრა, რომ ეს არის პირველი შენი ინტერვიუ სატელევიზიო. Ძალიან დიდ მადლობას გიხდი იმისთვის, რომ მომძანდით ჩემთან და მეც ვეცდები, რომ მაქსიმალურად ეს ნერვიულობა მოგიხსნა ძალიან მალე. ლიტუკა, თუ შეგიძლია მითხრა, რა არის მოზარდის მთავარი გამოწვევა? Მთავარი გამოწვევა ყოველთვის არის ალბათ, რომ გინდა, რომ რაღაცნაირად შენი ინდივიდუალურობა გამოიტანო გარეთ და შენი მშობელიც, ასე ვთქვათ, კმაყოფილი იყოს და უხაროდეს, რომ ამდენი წვლილი რო ჩადო შენში, გამართლდა, ასე ვთქვათ. Ეცი რა არის, აი ამ შენს ინდივიდუალობას უშლის ხელს რამეს, რამე ან ვინმე, ან თავშოთ ოჯახის წევრი? Ყველპირიქით ხელს მიწყობენ ორივე მშობელთან. Ანუ შენს არჩევანში ისინი მოყვებიან? Კი, ყველაფერში საერთოდ. Ძალიან კარგი. ეს ძალიან მაგარია, ძალიან. Მარიამ, რა არის ყველაზე რთული მოზარდ შვილთან ურთიერთობაში? Რატომ აგიცრებიან და თვალები? Ძალიან ძვირფასია. ყოველი წამი, რომელიც შენ შვილთან გაკავშირებს და ძალიან გულისამაჩუყებელია, რაც არ უნდა დიდი იყოს. Მაინც, როგორც ხედავთ, ვერ იმასშვები ემოციებს, ვერ ვეკავებ. Და ლიტუკასგან მე ის მომწონს, რომ ძალიან სუფთაა და ძალიან წრფელი. Არ შეუძლია მოტყუება. აი, ჩემი გულის მოსაგებად კი არ ლაპარაკობს. Იმას ლაპარაკობს ყოველთვის, რასაც თვლის მართლა თავის რეალურ განცდად და ეხლა რა თქვა რა ეს. Მინდა რომ კმაყოფილი იყოსო. მშობელიო, მე ყოველთვის ძალიან კმაყოფილი და ბედნიერი ვიყავი შენი არსებობით. Დაბადების პირველივე წამიდან. Ოღონდ ის უპირობოდ მოყვარ. Მე მგონი ხა სამი მივიწერებ. იცი რა არის, მე რას დავაკვირდი. ყველა სტუმარი, ოღონდ უბრალოდ თაობას საუბრობ, ძალიან ემოციურად არიან და ძალიან ნერვიულობენ და აბსოლუტურად სხვანაირად დაინახა ჩემი მაყურებლებმა ეს ადამიანები, იმიტომ რომ როდესაც მათი შვილები შვილიშვილების ხედან გვერდზე, ეს ისეთი განცდა არის და ისეთი ნერვიულობა არის, იმიტომ რომ თითქოს რაღაცისგან გინდა რომ დაიცვა, დაიფარო და აბსოლუტოდ მესმის მე ეს ემოცია.
Ho, es namdulat ese da are ar micur se hat cu emoțiuri. Tansetot ar uars home, se da mes aranaera, dar vadzale pro, zalian berge taubat, ești viat schodeshol, un cadet se mazeți interviu, zambeura schodeshol, ar uars litucas. Hodă, hai de ragaț neretrăț, am uitat, am ganuit stilul armii, dar o să iei pas. Da, deci ce încep, am gândit să-mi mașină, am copil, dar absurd, dați hoane, e rihal. Da, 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 Ai rarit o lazer tole, mozart ciutan, urtir tombaș. Am chit foase pasuhi, argameți. Ho, argameți pasuhi, îmi dorea da, am bevritire. Iți rarit tole, zalian bevrim moment, e ca ce din ce am zacargat, zalian bevrim moment, e ger, dați rabuli ce mi s-a putare, baușobidan, de da ce m-a urtir, tabidan, dați rabuli mereșentiton, rogor, ședgebi. De dat, tan, heli, arut, arut, logotavar, kvamas, rasit, okuia. Am profesia, cuia, asohis, geblobat, cuia, siparulit, cuia, da, se vede, alien, didigam, stile, baho, holotus, arvart, home, idealure. Și să vă amisad, peuri, harvazit, monsulia, mitumeta, s-o desas, batara, uirauida, upro, petkebadi, upro, emoțiuri, camout, stele. Dar li tu caradgan, ce-mi piruieli șuilia, masupro, beuri, mouzia, ce-mgan, ragacebis, mod pe natundat, simg, acris, dalian, montholni, vigavi. Da, o să zandi, disigurului, sam ola pers, rebulob, da, ce ai zandian, ce ai zandmetat, n-am dulit, gultrupele, de subta, adamiani, adam. Arăsătoși mele tucas că n-ar mi-cruțin e protesti, n-ar mi-rov tkuarov tuli, gadavla hetrame, zeti gardat e hisasak e taragat, mem gonia pirikiti, oli tucam gardam tehame, rogam hutari gavi upro nazi, upro mobieri. Dar e tat gaiza, da timi tomo, sa cu al cerea sa ke si hal, da sa te hoba, ragaca si si momenti, ragaca is agresie, bit ahlas tan, roda sa. Ratkma. Aușit celkov, sa se șem de gda goniaro, e ca tot a bever, ahi kwam, mas șuila. Goniaro, ahi kwam, și nu frotuli, avem masta. Ho, mi s-a arătat am conia în boștan sirtule. Ubel, mem cona și nagana tesro, arvi, avi, se tim șuidi, da, se ti episcopa arm conda, ragat se biut cu atu prosoana, era tu zinul la ce mehe de pata, era vigal. Lituca, și am dregit homo cu șentan. Romelia, vela zi arasorit armut gena, mozardeps. Ai romelit, Gindarom, ce mi tau pe sata mea nevmagaigon? Rutum dați mozor de pismi în buheuba, sa praleben, ai uproar un hrnau de bien, șeșem trăuașim, șoble biscat mi s-a hedit în mizahe. Zanzi de pirodu ureben, praz de bien, tcuat. Cuenșem trăuașim, se arlopare cu uproai. Gwerdi din tu mine hausro, șobeli, vera ricos, baușuis, emoțieps, orat, da, ver uhsniș tundat, aruci de ba, sa tine de trosar gamuna haus miștuis. Deci mi-e în buheopa, sa prelep, sa baușuis, ruța reaurat, susha probleme bișeitele, ba, o să beru, dar mi-e probleme bios. Anu, ar vitualist inept, pe rames, E arugurmau de bi, an xeșim tăuași e grea. Verbi gheut am ambuhisu ca radgas, că e absurdat gheut ahme bi, mi domnul, xeșim tăuași albat, ce un picrot homerom, baușobi manipulire pe namit. Litu ca isa xeșim tam ac șegit, hai rugur, ce ins personaj se. Tigos. Tu ac si se titui se bebi romelic armoc zons. Ma ura breșe vaxerne pro, litu ca talent snobul serial și Cvali bat nișnip și tamășops. Și mărți la gitrat, ești tu, nu condești, e gătit tu și bebe.
Da, Rogers i-a tăuidan, anu, egeti, uar copite personajul nu copile gawe. Magram, radgant mesem sahiobiar, uar armin de dară, egeti asule gora. Da. Și în primul rol, iar când da copile gawe, dacă și revoluia, ca uar copite personajul. E armin de dară, magram, nu radgant da egrei rogați, realida, egrei nu metameșa obrod, o neretu stilul de mainstream. Upro ce mi bură de metameșa, upro mi rogori tu și mi sunt conta, e gheti opili, o ce mi personaj este, dar să ne redise gama uidero, gaurt, mi de ce mi personaj era, nu veruit odiro, oar opiti personaj era, sus la deșe ti rogori tu nu opili. Ce-i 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 Adamiene, psta. Ha, nu, princip, și geti personajul nu copilul. Am gram, la ora asta ne-a tăsut stilul pro. Mă mâine, bine, am să ai rândul, rasa orelia, personajul era, la asta ne-a mohib, la lui Tucam, i-am mașaro, s-a bolot, am și gam. Mai da, dar nu e bine, da, le-a și o ordă. Erti, da, s-a mahsoră, belir ceva. Romelic, Olazek, Argat, Kahsos, Maria Miska. Uprosim, Mariska. Pirul meu se nevede în imtor, mi-a dat de sugadat, e ovil twist, guacus, samit, lidan, mahsos, su, rame, su, vlaparakote, ovil twist, sunt telegrame, șelbo, ca atent, imden, su, vlaparakote, ataste meza. Arvit, imden, ce emoție, ce am twist, roi, haro, ertiga, mahsende, sunt nou, picrocota. A fost un tavarier, ce am tăiat arugala. Da, ragați, egeti, momentul în care am tăiat, tot a gada uhuie, ce mi tavis cantit, ca și ce gada o telebus rebuldi, rad, mi-ar moment o nebuda, da, rad, cum de ce am scauzit, pe rol reșim. Hada, rad, să te egeti moment, da, mi-ar gada ragați, tot a uit, inaram de gebuti, ce am tăiat, da, vreau, te-a putea ieși, rad, va câte abdui. Ragazes tu arua câte vreți, cum am imerit de la chemsta, pentru orice edmit, chiar arua galato chemtaustă, ei gawei, chemtautan martalira, tu argurz nu pro ragazes își a câte proșeni, nu magazis nu bărga câte vreți ragaz. A, îți era mai interesant să ai am situația și magazet armige martam maristuista, și nimic copristuista, rogor picro. Ai găsit harceva, mocțem, ne, ai set tibet armate, burceva, mocțem, ne, și nimic obrebi. Negobrebița în care nu fac să-mi dau zgâne, ar că ceva să-mi mocțem. Ara, me, dar tu ne vorbești, ar gime gobrebi, ca să mă gram, me, uprof sau uprof, im gamut stile baze, romelița, uprof stau, ba să atcnaum, da? Da, ai mai interese, să ai și ni poziție, ai am și-mi trebuie și ratom de destan, dar ratom arame cu bartan, orice vi s-a chit havat. O la zic, argat, mare mic, nu s-a iertat, o la zic, argat, mi-te rog, iertat, tu ți-o rog, tu princip și rogul, anu, mare mic, am zis, da, da, picro pro, o la zic, sorș ce vas, da, o la zic, ce-mi te nahlos, ce vas, mare mic, am zis. Ați vrea, nu e o să ha, ce-mi gură, vi s-a tic, mă unda, da, sorș ce vas, mă unda, gram, ha. Amas chiar e greu are tot are e greu nu magalitet nu știi de leba ar vici ar vici ragazzo ce ai tot mi-ar momentul nostru ce ai leba ce ai tot ragazza ar momentul nostru
მე რა თქმა უნდა გავიბუტები, მაგრამ ძალიან ისე ნაზად, ნუ რაღაც გავალო თაყიდან და ორ წამში გამომიგზავნის ინსტაგრამზე სასაცილო ჯიხუახუას ვიდეოს, რომ ეს სუფთა შეხარ. მე მეცხოვები და აღვიქვა. Разу так его позвать. А вот, что таргаус, каус. Эти рама интересует мне. Сейчас мокцонс, როგორც აცვია? Კი. მე თორე გამოცვალე. როგორ მოვიდა ჩასული, უთხარი, ეხლა მე შევრუნდი და გავიწვა. ესე თვალებით ვანიშნე, არაფერი. არა, თვალებით ვანიშნე, ეხლა გავა. ხანდახან მგონია, რომ უფრო შენახარ და ჩემი იცი? Şehir çemi dedem teli, dedas ara, dedam. Martla, işte ti daxoteli ya da işte ti gemi ne bak, sonra amis şişit garet turgası var. Xoda, itfali tine bakalım. Ratkma onda. Doğru da ama vachi xoa xoa suyda. Kafrençul. Mezan mesela galiba burada damcini ya, ne gandı işte talepsi damcini ya, magam teli ocağı çi xoa xoa sınamız kalsın. Georgiç migzavnis xalme sopots da chemze mokle zan ertobian da mechalis. A itse ama interesebs ai rogor agvareb khome ai mutankhmoebas, imtore kha mesmis ro gigzavnia ragatsa chekhuakhuas ragatsa me kholtes khobe gamo gigzavnia magas da ragatsa sheileba ragatsa gulistkena da ragatsa guliszqotats khondes, imtom ro sheni azri gak sheni ragatsebi da amas ro gitsuneben sheileba khoi guliszqotats ari. Rogor agvareb ai am problemas. Tu sheileba ro problema. Რა თქმა უნდა, ადრე მქონდა ხოლმე უფრო ბევრად გამოხატული ეს წყენები. მე ალბათ ჩემი ინსტაგრამის გამომწერებმა კი იცი, ანუ ერთი 4 წელი ვიმუშავე სხვადასხვა თერაპიები გავიარე ჩემს თავზე, რომ ავყოფილიყავი ესეთი ემოციონალური ძალიან რადიკალურად შეიძლება მწყენოდა ან გამხარებოდა, მოკლედ ორი ისეთი პოლუსი მქონდა. უკიდურესობა. უკიდურესობები მქონდა და ვიმუშავე ჩემს თავზე. იმიტომ მე ვფიქრობ, რომ როცა ხარ შობელი და როცა ხარ მეუღლე, შეიძლება ძალიან ტრაფარეტულად ჩხერდეს, მაგრამ უკვე რაღაცნაირად შენი პასუხისგებლობაცაა, რომ იმუშაო შენი ხასიათის დეფექტებზე. იმიტომ რომ მე შენგან წამოსული ეს ენერგეტიკაც მოქმედებს შენი ოჯახის წევრებზე. შესაბამისად, თუ არ გაასუფთავე ეს შენი ენერგეტიკა და იმ აურაში არაცხოვრე შენი ოჯახის წევრები, რაც მათ მენტალობისთვის მნიშვნელოვანია და ასე ვთქვათ, უფრო ჯანსაღი არის, მგონია რომ უსამართლობა არა, რომ აი დღეს რაღაცაზე ცუდხასიათზე ხარ და მოწამლო და ტოქსიკურად იმოქმედო შენს უძვირფასეს ადამიანზე. სამწუხაროდ ამას მე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვერ ვიაზრებდი, იმიტომ რომ თითქოს გადაფარული მქონდა რაღაცნაირად ნისლი და ბინდი, როცა უფრო პატარა ვიყავი და ეგოისტურად მეგონა ყველა გარემო პირობები დამნაშავე. მაგრამ როგორც კი გავეცანი უფრო მეტად ჩემს შინაგან, ჩემს თვისებას, ჩემს ბუნებას, წავიკითხე რაღაც წიგნები, გავიარე სემინარები, მივხვდი, რომ იმ წამსვე, როდესაც ადამიანი იწყებს თავის ხასიათზე, თავის ენერგეტიკაზე მუშაობას, აი იწმინდება ველი. დღეს შეიძლება არ დამიჯერო კიდევაც, მაგრამ მე აბსოლუტურად არანაირ პრობლემები აღარ მაქვს ჩემი ოჯახის წევრებთან. სახში იმ სტუმრები რომ მოდიან, ესე მიწვევიან და ეძინებათ ხოლმე, იმდენად სიმშვიდე და ისუფევშვიდე. აურის დონეზე. აი ისეთი აურაა ჩვენთან, რომ მართლა 64. ძალიან სასიამოვნო ამის მოსმენა, თუმცა ესეთ კონდენციას ძალიან დიდი მუშაობა ჭირდება. არა მარტო ჩემი, ჩემი მეუღლე თავის თავზე მუშაობს. ის ამყვამე თავიდან, რა თქმა უნდა. ხო, ეგ არის მნიშვნელოვანი, ხა მარტო შენ აკეთო ეს ყველაფერი, ესე არ არის, ხო? თავიდან მარტო მე ვაკეთებდი და ცოტა დამცინოდენ კიდევაც, იმიტომ რომ რაღაც ძალიან ბევრს ლაპარაკობდი ამ ეზოთერიკულ თემებზე, სულიერებაზე, რწმენაზე და თავიდან ალბათ ფიქრობდნენ, რომ ეს რაღაცა ის იყო მხოლოდ ჩემი აკვიატება, მაგრამ მე ნელ-ნელა რომ დაინახეს ეს ჩემი ტრანსფორმაცია, რომ მე ძალიან ხშირად მქონდა ადრე, რა თქმა უნდა, ბევრი წლის წინ,
ახლა აღარ ვცნობ მსგავს პრობლემას, იცი როგორი აი მრისხანების ის მქონდა ხოლმე გამოხატულება, რომელსაც მე მალევე ძალიან ნანობდი. და ეს იყო გამოხატული უმძიმესი პერიოდებიდან, როდესაც ჯერ მქონდა პოსტმშობიარული ფსიქოზი, მე ამ ყველაფერს ემატება, როდესაც გემართება ეს PMS-ი და 1000 პრობლემა, რომელიც ქალებს გვემართება და ეს ძალიან რთული გადასატანია, ძალიან უჭირთ ადამიანებს. მით უმეტეს თუ ემოციური ხარ და სენსიტიური, გაქვს ტკივილები, გაქვს ნერვიული შფოთვები და პარალელურად იმდენი პრობლემაა მართლა გარშემო დღეს საზოგადოებაში და პლანეტაზეც, რომ ძალიან ადვილად მოწყვლადები ვართ და შეიძლება დავიმსხვრეთ ადვილად. ბუნებიდან გამომდინარე ქალს უწევს ძალიან ბევრი ტკივილი სატანა, ვიძახი ფიზიკურად. აბსოლუტურად. შესაბამისად, მე მქონდა ხოლმე აი ესეთი პერიოდები, როდესაც ვიყავი ძალიან გაბრაზებული და შეიძლება ცოტა უფრო უხეშად. ახლა რა თქმა უნდა, იგი არ გამოდიოდი ხმლებით, მაგრამ მე რო არ მომეწონებოდა, შეიძლება ისეთი უხეში შენიშნები მიმეცა. ხმისთვის ამეწია. და მე ძალიან დარდობდი ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ არ მომწონდა და განვიცდიდი. მე მეწყებოდა თვითგვემა და ნუ მოკლედ მუდმივად ვიყავი რაღაც ბრძოლებში. ბრძოლებში. კარგი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ესეთი აღიარება გქონდა და ძალიან გულწრფელი იყავი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო სწორედ ახლა ამის მოსმენა და ისევ შენ მინდა გითხო. რა შეცვალა ლიტოკას დაბადებამ შენს პროფესიაში, შენ საქმიანობაში? ძალიან კაი შეკითხვა. აბსოლუტურად თუ ცხოვრებაში მე ზოგადად არ ვთვლი რაღაც ესეთი წარმატებული ვარ, მე არ მგონია და ზოგადად ალბათ არც ერთ ადამიანს თავის თავზე ესეთი ის არ აქვს, ხო? იმიტომ რომ უფრო და უფრო მეტი გინდა ადამიანს იქიდან გამომდინარე, რომ მაინც ეს ხო, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ წარმატებული არ ხარ. წარმატებას როცა მიაღწევ, მე მაგას შენარჩუნება უნდა და მუშაობ. Ну, მეტნაკლებად შეიძლება რაღაც ცნობადობა მქონდეს, მე უფრო მეტი მინდოდა ცხოვრებაში მიმეღწია მაგალითად და ამიტომაც არ ვთვლი, რომ უკვე რაღაცას იმ და რა შეცვალა ლიტოკას დაბადება? ხო და ლიტოკას დაბადება მომცა მე ძალიან დიდი мотиваცია, ძალიან დიდი мотиваცია და აი რო ვიცოდი, რომ ლიტოკა მყავს, აი ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ მე ცხოვრებაში უფრო დიდი ასე ვთქვათ, მქონოდა მიღწევები, ოღონ იცი როგორი მიღწევები, არა სახელი, არამედ სამსახური მინდოდა კარგი მქონოდა, რომ ჩემი შულს ქონოდა ხარისხიანი ცხოვრება, მინდოდა რომ უფრო მეტ ადამიანს ვთქვათ მოსწონებოდა ჩემი ნამუშევრები, რომ მე მქონოდა შესაძლებლობა, რომ ჩემი შვილისთვის ვიყო პროფესიონალი ადამიანი და სამაგალითო, ანუ ყველაფერი მე რაც თუ გამიკეთებია, იყო აი ლიტუკა ჩემი სინათლე. მე უკვე სოფო. мотиваცია. мотиваცია, კი. ხო. ლიტუკა, როდესმე თუ გიგძნია, რომ მარიამს თავისი პროფესიიდან გამომდინარე შენთვის არ ეცავა. ყოფილი რა თქმა უნდა დღეები, როდესაც უფრო ადრე ასაკში, აი ღამის გადაღებები რო ქონდა, ძალიან ხშირად იყო ეგ. და ორივე მშობელი არ იყო ხოლმე სახლში, ჩემი და ძალიან პატარა იყო და უფრო მე დროს მევატარებდი ხოლმე ჩემთან ერთად, ასე ვთქვათ, ვზრდიდი და ესე რომ მაკლდა და მაგის გამო მოწყენილი ვიყავი, არა, ყოველთვის ცდილობდა მარე რომ შევსებინა ეგ დრო. მაგრამ კი, აი მაგ პერიოდში რაღაცნაირად მარტო ვიყავი ხოლმე. მაგრამ მისმოდა, მართ ხომ ესმოდა, რომ უწევდოთ მუშაობა და ვიღებდი ამ პასუხისგებლობას და ჩემთვის ხო რამ უზრდიდი. კარგი, მაშინ ესეთი ცოტა რთული შეკითხვა მინდა დაგისვა. როგორ ფიქრობ, მარი უფრო კარგი მეგობარია თუ დედა? თუ ორივე ერთად? ხო, უფრო მაგას ვიტყოდი, ორივე ერთად. რაღაცნაირად ოქროს შუალედი აქ არ ვიცი რა, ორივეს ახერხებს, რომ იდეალურად იყოს ჩემ ცხოვრებაში მეგობარიც და დედაც. აი ვერ ვიტყოდი, რომ ან რაღაც მწყენია როგორც მეგობრისგან ისე, რომ მეფიქრია, რომ აი ეს უფრო ჩემი მშობელი, ან ისე მწყენია, რომ ეს ჩემი მეგობარი არ არის. როგორი სიამაყის გრძნობა გაქვს ახლა, როდესაც ამას ისმენ შენი შვილის? აი მე ძალიან მიჩუყდება გული, ცოტა მაინც გამლანიწყე.
Litucam Dagisva, da, șen mihterom, șen mișuli uke gaizarda. Ce mișuli paușa, bidam filozofiul, Marta Merideva, Marta Merideva, Oda, mă cădem gonia, băușo, bine, roșie, băușo, rapilă, se pusea, radidia. Zani se ceasul, da, vătăm de tot. Iți rare, să. Ai eclă, bine, ore, tori, vezi, da, eclă, adnu, cam atot. Ragața absolut rameze, imitam rom, ara vi se rapi argonia, imitam rom. Zogadat, ara marto, imitam rom, ce-mi tanga da cema și hartobalot. Cargat hteba, da mene bez ilustrația. Ravnica nu mă uit, o mai hteba, ma corebeli, ara se. Amintam și sa vam izat mevici rom, da le-am gust pe lebi hart, da, care alba și tu. Tu SS are cneboda, mem goni, iar am tu canar să mă uit, da, te-am gadat seama și ce. Lituca, are tema razet veri sau vrebe de asta? Ver an are sau vreb? E cu adru tema razet veri sau vreb de mâncare? Ai raze. Ai gardă te hisa să și ce am ieșit, dar ce probleme pe sau vreb? Ai Twitch-a pasat bastant dacă au și revit la probleme pe smconda. Da, so megonaru ragat ar veqavi sakmarisi da ase shemdeg da ar mindeda ro meqrenebina imito ro es zan ar moqonda sheni tavi kho da ar mindeda ro meqrenebina imito ro zan pirad uotqebulob da ai pirad sheuraqopa tqebulob da me ratkomna ar mindeda ekha magasakshi ro rame isheti metko gituka etse ai gansakutrebulat minda rom Isaobro, imitom rom. Este mai mișnelovan. Ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თინეიჯერი სწორედ აი ამ გარდატეხის პერიოდში სამწუხაროდ კარგავს თავის თავს, იმიტომ რომ გვერდში არ ყავს ადამიანი, ვინც მისცემს რჩევას. Ყველას არ ყავს და უშოთ დედა, რომელიც არის იქნება მისი მეგობარი და გეხვეწები, აი უფრო თუ შეგიძლია, უფრო გახსნილად გაუზიაროთ ჩემს მაყურებელს და იმ თაობას, რომელიც ახლა შენ გიყურებს, იმიტომ რომ აი რა იყო ის მთავარი პრობლემა, აი როგორ გადაჭერი, აი ეს ფიქრები, რომელიც ყველაზე მეტად გაწუხებდა იმ მომენტში. თუ შეიძლება ცოტა ვრცლად რომ ვისაუბროთ ამაზე. Ძალიან დიდი ხანი მართლა ქონდა ეს მომენტი, რომ თავის მიუღებლობა ქონდა, თუ გარეგნული, თუ ყველანაირი. კარგი, მაშინ მე მინდა რომ ეტოკამ ისაუბროს ამაზე. Ხო, მაგასაკში დამეწყო სულ ის ფიქრები, რომ წონაში მოვიმეტე და რაღაც გამონაყარის დამემართათ რაღაც გარეგნულა ძალიან არ მომწონა ჩემი თავი. მითუმეტეს, როდესაც ისეთ ოჯახში იზრდები, რომ დედა ჩემი ფოტოგრაფი რო არის, ახლა სულ მთელი ბავშვობა ფოტოებს მიღებს და სულ აი ამ გარეგნობაზე ცოტა ზედმეტად იყო აქცენტი რა, აი ყოველთვის იყო ის, რომ აი კომპლიმენტი მუდმივად იყო ის, რომ აი რა ლამაზი ხარ, როგორი ლამაზი ხარ, რაც კი სასიამოვნო კომპლიმენტი არა, თქმა უნდა, მისაღებად. უბრალოდ როგორც ბავშვი აი რაღაც გიყალიბდება თავში, რა, აი მარტო ეს ვარ, მარტო ეს არის ჩემი ეგეთი მნიშვნელოვანი, რომ ჩემი გარეგნობა მშობლებს არ ვიცახე, ზოგადად გარედან ხალხს ლაპარაკობ და მერე უცფოთ, რომ ეს გარეგნობა ისე რადიკალურად რაღაცნაირად შეიცვალა და ასაკს ვაბრალებ, რა თქმა უნდა, არაფერი რაღაც ის არ მომხდარ უბრალოდ. Მიჭირდა ძალიან, მიჭირდა რომ ამაზე დავლაპარაკებოდი, აი რომ იყურებ სარკეში და ფიქრობ რომ რას გავარ თუ რაღაც და მინდა რომ პირველი უთხრა ვერ მიიღე შენი თავი უკვე შეცვლილი, იმიტომ რომ მე დაახლოებით ხვდები ხარ რაც ხდება, იმიტომ მთელი ბავშვობა გეუნებოდა რა ლამაზი ხარ, რა ლამაზი ხარ, მოგწონდა, მაგრამ თან არ მოგწონდა, მარტო ლამაზი ვარ და აღმოჩნდა რომ დღესაც ჩაიხედე სარკეში და ლამაზიც აღარ ხარ. Ხო, ალბათ უფრო ეს ასე თულიდი ალბათ შენ. ხო, მაგ პერიოდში თუ ლამაზი სულიყავი. სენსიტიური ვიყავი, ხო, მაგას. მე არ მომწონდა ჩემი თავი გარდა ფეხის ასაკში, ხა სურათებს რო უყურებ, აი
Ha, magam amitom saobrav chven am temaze, imitom rom sovet kadrtakhis asakshi qvelas aqs problema. Gamonaqari saxeze ragatsa utsep tskhviri gaebushteba ragatsa imitom ro ig imdeni hormonaluri tskhvilebebi khteba imdeni ragatsiebi da ratkma unda es qolopeli ro gadava mere adamiani chovlebot. Ki, magram sanam gaedava ig qolopeli makamde. Ai rogor dadzlia es ma intereseb, sait sad mikhvedi, ai ra gaakete amisvis rom ai visela parake. Mi ratkma unda dedachem sabolot velaparake mangaze da zaan bevri laparaki khonia da sumartsmonebda ro ar aris egre ratkma unda svaneira dro shemekheda am situatsiistvis da am problemistvis rat zaan matsukhavda martla zaan matsukhavda da Rav, tu ne-ai zvârșit, da, sunt hezit să da, se șem de cubră, tu ești atât picrop, arca, o să gheti adamieni, rom, da, el aparacos. Maga să și ce mi-aș ceva, ik ne-am dat, ubră, tu ne-ai gleba, ura, treba mi-a acționat, care gnopas, im doar martla, aric ne-am nici nu obani, da, da, mai legat de iulie, ce problemă. Beurat nișnovanie, și italian care ceva nu este, hoșen am coco biceps. Da, Mari, șen ra ceva smisemdi, tinejgeri, bavșo, bisp șobleps, a ieset în nișnovan dros. Raunda gake, tos șobel m-am dros. Mi ce-mi scamot stile basca ca vaziareb, rogorț mogherabi, Radgan mă titul mă mizia pe ori psihologii ori terapie. Gavla, ce-mi s-a cutăr tauze, gavet s-a nici zan s-a intereso teme vsta. Agmova cine mă titul ro tu mă zogadat șepa seba. Copila zan ara gen sari. Arg pozitiv ucri ușiț, ar copila sori șepa seba. Gavet s-a cutăr bitro de sa se une bi adamia s-ro la mazihar, da isarif patara, Tu mă zălian sudia, îmi tăm rom masa se tocat focusire, ba sucete biset ragatsa ragatsaris controlire, ba dixo anu es adamni ani rogori ragatsaris fizicurat iseti aris, xo mas mhalat ce ulia gana vitaros tavisi shina gani sam qarot kat. Iqo supro ketili, gaxte supro qochari, upro vegeti, upro isavlo, supro orientirdes tavis khasiatis tvisebebze. Magram garegnobit ro apaseb adamians ari mains usamartloba, xo shesab Am isat argopila cargira, es compliment, abia mi-tu metes patara baușabze, rodesat se une biru ai lama zeharta mere, amas mutmiva tax, șegrzne baro. Nu știu, si mi-tu metes patara baușabze, rodesat se une biru ai lama zeharta mere, amas mutmiva tax, șegrzne baro. Nu știu, si mi-tu metes patara baușabze, rodesat se une biru ai lama zeharta mere, Zalian Camuat, ca și în ce mi-i comentarii. Complimentul, da, ca tu te smisi acțiile ze turme. Ai tu ce pase baze, mașini ce ansagat magalitat. Jac argi, baușui harro, trese a ese și ni otahi da alagian, rac argi gogo harro, trese signit aikitre, an rac argi bici harrom, da utme, tocat pe bos, ragat sad gilida, izune masianu, upo adamianu, fisebe, pseda sacțele, pseda caucat, complimenti, vidre imazero, rac argi har care gnulat. Imitor mere adamian se treba, arat snobirat, imis mohoce aracuianu. Cu culle bismarti u adrot cu atimi titu titologor camoi cura, ba da amasi cu anu promere zradit narcis, cu an tu guinarom gauzar tot chansari sa zoga doeba, care gno biscamo care una utrat paushabs complimenti paushabi una cu guardes upi robot, iki dan camom dinare care ro islamazia, arame duna chava cu tot culshi imi toma mi subralo taiba da, pet ari cu an guardze, dar a ce heba compliments upro sorry ik ne baro paushim ikhnes, a ese gimero ketilat movi ketsida Cenarist, da, uspic, alic, argi copila es. Adamians ro da ehmareba, guerci ro da uspica, ro muert gulebs, adamians, ai... Sori akcentebi. Shen, or sambop, absolutot, ubalot, eseti adamianebi, mere shinaganat, isebs qinaven, rom zalian lamazebi khtebia. Ki. Este tot atât de gata, nu știu, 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 nu Hagen, nelnela, kimi vedeți, da, sa sruliske. Vituka, șeni azri mă interesează, se ha pirvelat, kamuchtebi șen, ese, rogorc,
გადაცემაში, სტუმარი, ძალიან მაინტერესებს შენი შეფასება, შენი აზრი, ის რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ. იქნებ აი პატარა რეზუმე გამიკეთო, რამდენად მნიშვნელოვანია თუნდაც აი ამ თემებზე საუბარი. აი ორი თაობის მოყანა ჩემთან გადაცემაში, ხო? მშობლები და შვილები, შვილიშვილები. აი რას მეტყოდი ამასთან დაკავშირებით? Ძალიან მნიშვნელოვანი არის, რადგან მე პირადად ახლა ძალიან რაღაცნაირად გვქნობ ჩვენ, აი ძალიან კაი გამოცდილება იყო, რომ დედის გვერდზე ესე ვიჯექი და თუნდაც რაღაცნაირად იმის და მიუხედავად, რომ შეიძლება ისე არ გა ანუ შენ როგორ გინდა თქოს, რომ გავლანძღოთ ერთმანეთს, რა თქონა, არ გავლანძღოთ, პირიქით კომპლიმენტები თავავსოთ ერთმანეთს და ძალიან აი რაღაცნაირად არ ვიცი რა, შევსებული ვარ და ძალიან კარგად გქრო. მე ჩემთვის ძალიან კაი გამოცდილება იყო, თუნდაც თქვენ გადაცემას რო უყურე, ნანკადა თავის შვილი რო იყო, ეგეც ძალიან გულისამაჩუყებელი და ძალიან სასიამოვნო იყო და რა ვიცი, გამოცდილება ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის. ხო. Da, იცი რა მაინტერესებს კიდევ, ანუ აი საერთო ენის გამონახვა აუცილებელი არის თაობებს შორის, ხომ მეთანხმები ამაში? კი, მაგრამ ასე ვფიქრობ, რომ მეინც პატივი უნდა უცეთ ჩემი აზრით უფროსებს, თუ ვერ შევთანხმდებით, ხო? ეს ერთ აზრზე თუ არ ვიქნებით, კი ბატონო, არაუშავს. კი ბატონო, მაგრამ უფროსმა თაობამაც უნდა ვცეთ პატივი ჩვენზე, უმცროს თაობას, ჩვენ შვილებს, ჩვენ შვილიშვილებს, იმიტომ რომ ისინი არიან ადამიანები, სრულუფლებიანი. მე არ მიყვარს და არასდროს არ მისაუბრია მარიკოსთან ენის მოჩლექით. მას ყოველთვის ვუხსნიდი ისე, როგორც იყო. ეხა ექიმთან ყველა ბავშვს ხო რაღაცა შიშის ზარს რაღაც სისხლს აუღებ თუ რა, ყოველთვის ამზადები და მეუბნები, მარიკო, ჩვენ ახლა მივდივართ, უნდა ავიღოთ სისხლი. ცოტას გიჩხლიტავენ, ცოტა გეტკინება, მაგრამ შენ ვიცი, რომ მამას მოითმე, ვიცი, რომ მაგარი გოგო ხარ და ეს ყველაფერი მიდიოდა სტრესის და უმტკინელოდ. რა თქმა უნდა, რაღაცა კი იყო, მაგრამ ის მზად მყავდა იმისთვის, რომ აი უცებ შევარდნელი არ იყო და უცებ ვიღაცა არ ეტაკებოდა და სილს არ აუღებდა და ტრამვას არ მიაყენებდა და ტიროდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ატირებული ბავში მინახავს და შესაბამისად მე ჩემი დამოკიდებულებით, ჩემი გამოცდილებით, თუმცა რა თქმა უნდა ალბათ შეცდომები როგორ არ დამიშვია, კი დამიშვია, იმიტომ რომ არ არის ყველაფერი ესე დალაგებული და ვაიმე გენაცვალოს დედიკო და ყოჩა რაღაცები, მაგის ნერვებიც არ გვაქვს, გულწრფელად ვამბობთ, იმიტომ რომ ცხოვრება არის ესეთი, მაგრამ ასე თუ ისე რაღაცნაირად უნდა მოვუსმინოთ ჩვენ შვილებს, უნდა ჩავწვდეთ მათ თუნდაც იმ მეამბოხე მდგომარეობას, მათ პროტესტებს, მათ ყველაფერს, აი ის რაც ლიტუკამ თქვა და ჩვენ თუ ამ კომუნიკაციას დავამყარებთ ჩვენ შვილებთან, მერწმუნდეთ, რომ უფრო გაგვიადვილდება ცხოვრება ჩვენს და განსაკუთრებით ჩვენ შვილებს. ეხლა ცოტა ესეთი გადახვევა გავაკეთე, რომელიც გაგეცინებათ ეხლა. განსაკუთრებით ჩემ შვილს უყვარს გრძელი ფრჩხილები. უყვარს თქვენ თავობას გრძელი ფრჩხილები, ციარული? ჩვენ გვყვარს. გიყვართ? ხო. ხო და ესე აგერ ორი დღის წინ და თავი გრძელი და ეხა რომ დამთავრდება გადაცემა, გპირდები რომ აუცილებლად დავიცროპ, იმიტომ რომ ვერაფერი ვერ გავაკეთე. აი დამაწყვეტა ნერვები, ეს ვერ გავიხსენი, წამალი ვერ ავიღე, იმას ვერ მოკიდე ხელი, ვერ ავკრიფე ისინი, რა ქვია, SMS-ის მიწევა მინდოდა და სულ რაღაცა ხან კითხვის ნიშანი ჩავანდა, ხან რაღაცა ასე, დამაგრიჯა ნერვები, როგორ აკეთებთ ამას? ხო და ყოჩა და მარიკოს ვანები, დედა მეუთხარი, აი ამ ხელა ფრჩხილებით როგორ აკეთებ, რას ლაპარაკო, მე რომ ფრჩხილები არ მაქვს, მაშინ ვერაფერს ვერ ვკრიფაო და რა ვიცი, აი მეც მომინდა ეტყობა რაღაცნაირად. მინდა გაგახარო. აბა. ეხლა მოდაში შემოვიდა ესეთი ფრჩხილები. ანახელი ტუკა. კი, კი, მე ესე ვატარებ ფრჩხილებს. ანუ საერთოდ რო აღარა გაქვს არაფერი. ხო, და აი აქ კეთდება რაღაცა ესეთი ხორცისფერი, ისინი რა ქვია, უსუფთავესი მოვლილი ფრჩხილები შემოდის მოდაში. კი ბატონო, კი ბატონო, ხო. ხო, ხო და ჯობია მას. ჯობია მას. ჩოფია მასებია, ვია რომ შემოძვირფასო, დიდი მადლობა ამჩევისთვის, მაგრამ მე ამჩევას ისედაც ვითვალისწინებ, იმიტომ რომ ბევრად უფრო მომწონს ჩემს ხელზე მოკლე ფრჩხილი, თუმცა არც ეს არ არის. ესეც ძალიან გიხდება, მადლობა, შემოძვირფასო.
Arăcioule, brevi de dașul meu, da, trebuie să cadă ceamași, madloba zgrihtit, stom robi, sus, gansa, cu trebuie, șen ce molito ca imi to brumpire, la tma hoedida, isro, mai am hela gambidaoba, gambidaoba, ce imi to bam hoedida, pe simt un gero, ce imi tam hoedida, ese gasni la tisal, brut, ese te gulfur pe liho, sau cari gogohada, gansa, cu trebuie, madloba șen, am emoție, bisus, romitat, mi am obsedat, talian, cam abedniere. Ce ne gândați ma? Da, să spun smiu a fost da, madluba s-a făcut. Cine generalor sponsors? Avers, da, așa vei maspin zlobistuiș. Sare moto designerul îi masale pe showrooms. Vine tot design să mama valorșa, bătând de, și dobi an hamis gisurat.